ყველას მოგესალმებით, მეგობრებო, გილოცავთ სიყვარულის დღეს, ყველას დაესწარით სიყვარულით გელოთ მთელი ცხოვრება. ჩვენ მივდივართ საყარელზე, ახალი ტანშეთმელები და მარიამს ნაუყიდო რაღაცეები და ერთად წამდით. ნახეთ როგორი ახალი ტანშეთმელებია ჩია მარიკუნაში. Და როგორ გიხდება, გოგო? Და კიდე უნდა წავიდეთ მარიამის ფეხსაცმელების საყიდვად. ხედა? წავედით, ხო? მეგობრებო, როგორც ხედავთ, მოვედით უკვე სახლში. ვერ მოასწარი რაღაცების გადაღება, იმიტომ რომ როგორც ნახეთ, მივიდიოდით მარიამის ტუფლების საყიდლად, რადგან რაღაცები რაც გამოუწერე, ვისაც წინა ვიდეოები გაქვთ ნანახი. ნახეთ რომ ტაუბაოდან გამოუწერე მარიამს ბევრი ფეხსაცმელი და მათ შორის მხოლოდ ერთი მოერგო, ისიც ოდნავ დიდი აქვს მაინც. და გვინდოდა რომ რაღაცა ახალი თავისი ზომა ფეხსაცმელი მეყიდა, სანამ ეს ახალი გამოწერილი ფეხსაცმელები მოერგებოდა და ხოდა მივდიოდით ამ ფეხსაცმელების საყიდლად, მაგრამ ვერ მოახერხეთ, იმიტომ რომ ზაში დამირეკეს რომ ამანათი უნდა მოეტანათ და ამიტომ მოვტრიალეთ უკან. თუმცა მოასწარით ჩემი ტონალურის ყიდვა. დღეს რახან 15 აპრილია და არის სიყვარულის დღე. ჩემს საყვარელ ლეველაინის კოსმეტიკის ქსელს ჰქონდა ფასდაკლება, სრულ პროდუქციაზე ჰქონდა 40%-იანი ფასდაკლება, ამიტომ ვიყიდე ტონალური და ახლა გაჩვენებთ. ვიცი რომ იცით, ვინც მიყურებთ ხშირად, ისეთ რომ მე ეველაინის კოსმეტიკის მომხმარებელი ვარ და ძალიან ყოფილი ვარ სხვათა შორის და განსაკუთრებით ამ ჯადოსნური ესეთი ტონალურის, რომელიც ჩემს კანს ძალიან უხდება და თან ყოველთვის არასდროს არ გადადის. აი არასდროს და ერთი ფენად საკმარისია, რომ ესეთი ეფექტი მიიღოთ. თან მე ბუნებრივად მაქვს აი აქ თავისებური კაპილარები და ამ ყველაფერს ძალიან ფარავს და ზოგადად არ მიყვარს ხოლმე, რასაც ძალიან ძალიან ბევრ ტონალურს ისვამენ ხოლმე და შემდეგ ისეთი შეგრძნება რო გაქვს, რომ რაღაცა ნიღაბი გაქვს ზედმიკრული, აი რავი, კატასტროფაა ჩემთვის და აი ჩემი ეველაინი. აი ეს არის ჩემი ტონალური, რომელიც ძალიან ძალიან მიყვარს. აი ეს მე ესეთია. 30 ნომერს ვიყენებ მე. აქ წერია 30 ნომერი, ქვიშისფერი, რომელიც იდეალურად ჯდება ჩემს სახის კანზე და მოკლედ აი ზოგადად ამ ტონალურის და ამ ბრენდის ძალიან კმაყოფილი ვარ და თქვენც გირჩევთ, რა თქმა უნდა, აი ერთადერთი ტონალური არასწორად ესე თამამად გირჩევთ, აი ბევრი ძვირადღირებული ტონალურებიც მქონია, მაგრამ აი როგორი შეგრძნება მაქვს ხოლმე ისი ტონალურ ზოგადად რო ვისვაო, აი თითქოს რაღაცა მასკა მიკეთია და ერთი სული მაქვს ჩამოვიბანო, ჩამოვიწმინდო ეს სახე, რომ რაღაცა ამოვისუნთქო, მაგრამ აი ამ ტონალურზე საერთოდ ვერ გრძნობ, რომ ტონალური მისვია, აი საერთოდ იმდენად კომფორტულად გრძნობ თავს. და სხვათა შორის ეველაინის ლაინერი მისვია, ვინც არ იცით, ეველაინის ლაინერიც ახლა ხანს დავტესტე, ტონალურს უკვე 3 წელია ვიყენებ, მაგრამ ლაინერი ახლა ხანს დავტესტე და ძალიან ყოველფერი ვარ ლაინერისაც. მოკლედ აი ესე, ჩემო მამაზებო, ჩემო კარგებო, კიდევ ერთხელ გილოცავთ სიყვარულის დღეს. სიყვარული არ მოგაკლოთ ღმერთმა, აი არასდროს, მინდა რომ თქვენს გულებში ყოველთვის აი სულ სიყვარული და სიკეთეს უფერდეს, ამას მთელი გულით და სულით გისურვებთ მართლა. ზოგადად ვალენტინობას ჩვენ ესე დიდად არ აღნიშნავ ხოლმე და დიდად რაღაცა არ ვამახვილებ ყურადღებას, თუმცა ეს 15 აპრილი რაღაცა ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ 15 აპრილი არა მარტო წყვილების სიყვარულის დღე, არამედ ერთმანეთის მეგობრების, ნათესავების, ანუ ყველანაირი სიყვარულის დღეა და ამიტომ ჩვენ ხო მეგობრები ვართ და ამიტომ ჩვენი დღეც არის და ყველას დღეა, ვისაც სიყვარულით და სითბოთი უძგერს გული, ამიტომ ყველას მინდა რომ ეს რაღაცა თბილად მოგილოცოთ ჩემო ლამაზებო. ანუ ეს ტონალური რა თქმა უნდა გიოს ფულით ვიყიდე და ესეც ჩემს საჩუქრებში გადის. და კიდე რა თქმა უნდა, რომ გითხარით, რომ მოტრიალდით ხო გზაში და ის იყო, რა ქვია, ამანათი მომიტა. რა თქმა უნდა, გავხსენი ეს ამანათი უთქვენოთ, იმიტომ რომ ვერ მოვითმინე. და გაჩვენებთ ახლა რა გამოვიწერე, რა თქმა უნდა, ჩემი გემოვნებით გამოვიწერე.
მირჩევნია ეს რაღაცეები მეავარჩიო ხოლმე, იმიტომ რომ რაღაცა ძალიან მინდოდა და ესეთი სტილის და ესეთი ფორმის და მეთუმეტეს ჩემი საყვარელი მეუღლის ჩუქარი ნივთი, ჩემთვის ძალიან ძვირფასია და მეთუმეტეს როცა იმ ნივთს, რასაც მშუქნის ხოლმე თან ვატარებ, ძალიან მიხარია ხოლმე და ეს რაღაცა წვრილმანები და ეს რაღაცა ნივთები და აქსესუარები ძალიან მახარებს ხოლმე და ძალიან მაბედნიერებს და ვიცი რომ ბევრი თქვენთაგანი ხართ ეგრე და ძალიან ასე ვთქვათ, მიხარია ეს რაღაცეები და გაჩვენებთ ახლა რა გამოვიწერე და რა ავარჩიე და ზუსტად სიყვარულის დღეს რო დაემთხვა და მართლა სიყვარულის დღისთვის ავარჩიე ეს ნივთი, მაგრამ ზუსტად დღეს რომ მომიტანეს რაღაცა ძალიან ისეთი დამთხევა იყო და ძალიან გამიხარდა მოკლედ. ნახეთ როგორია. აი ესეთი ულამაზესი გულის ფორმა. აი ესეთია, ვარ ვიცი ახლა არ ჩანს კარგად, მინდა რომ კარგად გაჩვენოთ. და აკაწერია ლავ, რა თქმა უნდა, სიყვარული, აი ნახეთ. აი ესეთი. აი ჩანს, მე მგონი ხო ცოტათი ლავ რო აწერია. უნაზესი. და აი რა უსაყვარლესია. ახლა გავიკეთებ. და ნახოთ ახლა როგორ მომიხდება. აუ ძალიან მომწონს, ძალიან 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 დიდი მადლობა ჩემს მეუღლეს ესე რომ მართალია ჩემი თავარჩიე, მაგრამ ფინანსები ჩემი მეუღლის არის ხოლმე. თან აქ ლავრო აწერია, აი ძალიან მომწონს თან ეს გულის ფორმა. ნუ ეს ყელსაბამიც ძალიან სადა მიყვარს ხოლმე და ნაზი. მე მგონი ძალიან საყვარელია, ხო? იმედია მოგეწონათ ჩემი საჩუქარი. აი ესეთი. ეს საყვარელია, იმედია თქვენ ძალიან მოგეწონათ, ჩემო ლამაზებო, ძალიან საყვარელია. თქვენ როგორ აღნიშნეთ დღევანდელი დღე, თან ეს ამანათი რომ მივიღეთ უკვე მარიამს ძალიან ეძინებოდა. ცოტა გავისეირნეთ, გიომაც მოიცალა, ტელეფონს დამიჯდა, ვეღარც გადავიღე. მერე მარიამსაც დაეძინა, ფეხსაც მისაყიდლად ვეღარ გავიარეთ, მაგრამ სამგერთ ისე ლამაზი დღე გამოგვივიდა, ცოტა ვისეირნეთ. და რაღაცა ისეთი ნაზი და წყნარი დღე გამოვიდა, ჩემო ლამაზებო. თქვენ როგორ გაატარეთ დღევანდელი დღე, მომიყევით. კიდევ ერთხელ გილოცავთ სიყვარულის დღეს და ძალიან მინდა რომ ყველას ძალიან სუ სიყვარულით გველოს და ხო მართლა არ ვიცი ახლა მედია მოახერხებ რომ ეს ვიდეო ავწურთო 12 საათამდე თან ვისაც ონლაინის რაიმე პროდუქციის შეძენა გინდათ შეგიძლიათ ასევე შეიძინოთ ონლაინას არის ეს ფასდაკლებები და თან 12 საათამდე არის ეს აქცია, ახლა გადავხედე, უკვე გვიანია, მაგრამ იმედია მოესწრება ამ ვიდეოს ატვირთვა 12 საათამდე, რომ მოესწროს თუ რაიმე შეძენა გინდათ ფასდაკლებით, რომ შეიძინოთ. და ასევე თუ გაინტერესებთ რომელ საიტზე უნდა შეიძინოთ და როგორ მომწერათ, აუცილებლად ჩემ ინსტაგრამ გვერდზე და აუცილებლად ყველას გამოგიგზავნოთ არდამეზარება. ყველას გამოგიგზავნოთ სათითაოდ ლინკს და არასდროს არ მეზარება ხოლმე, იმიტომ რომ როცა მომწერთ ხოლმე, ეგრევე ვცდილობ რომ ეგრევე დაგეხმაროთ ხოლმე, ეგრევე გამოგიგზავნოთ ლინკები. და ასევე ძალიან מחარებს ხოლმე ის ფაქტი, რომ რაღაცა პატარა რაღაცით მაინც შემიძლია რაღაცა ჩემი ცოდნა არა, ანუ ხო, ცოდნა რა, პრინციპში ამის ლინკი რო ვიცი, საიდან შეგიძლია გამოიწეროთ, ჩაოლებრივად პირდაპირ ამ ტონალურს. თან რო არეძებოთ ამ საიტზე, ზუსტად სად არის ეს ტონალური და რომელ მაშია კატეგორიაში, ეგრევე გამოგიგზავნით გამზადებულს. ფასდაკლები დღირს 17 და რაღაც, ან 18 ლარამდე დღეს ფასდაკლება წარმოიდგინეთ, რამხელა ფასდაკლებით გამოდის და არის უმაგრესი ტონალური, თხევად ბაზაზია დამზადებული და აი რა ვიცი. აი ესეთია. ხავერდის არის, აი რაღაცა, თითქოს რაღაცა ბარხაც ისვამო ისეთი. ისა მაქვს ხოლმე შეგრძნება წასმის დროსაც, რომ აი რავი რა, ძალიან მაგარი ტონალურია და აუცილებლად შეიძინეთ. მოკლედ ახლა უკვე წავედი, რომალი აპტვირთო ვიდეო და მოახერხოთ თქვენს შეძენა, ვისაც არ შეგიძენიათ ეს ტონალური ფასდაკლები თან სხვა რაიმე ნივთი, რაც სეველაინში გინდათ, რომ შეიძინოთ. მოკლედ აი ესე ჩემო ლამაზებო, ვისაც ჩემი არხი არ გამოგიწერიათ, გამოიწერეთ აუცილებლად, იმიტომ რომ წინ ძალიან ძალიან ბევრი საინტერესო ვიდეო გელოდებათ.
ყოველ შემთხვევაში მე გპირდებით და ვეცდები ყოველთვის ესე გავაკეთო. ძალიან მიყვარხართ, მადლობა რომ იყურებთ, მადლობა რომ მითმობთ ხოლმე დროს და ჩემს ყველა ვიდეოს. აკომენტარებთ, მიყურებთ და უკვე ძალიან მიყვარხართ. სიყვარულს და სითბოს გიგზავნით, პოზიტივს გიგზავნით, რაც მთავარია და იყავით სულ პოზიტიურობით ჩემო ლამაზებო. მე ჩემი ყოლსაბამი ძალიან მიხარია. დავეჭობ სულ ვატარებ უკვე და მოვიჩემებ ეხლა ამ ყოლსაბამს. მოკლედ ძალიან მიყვარხართ, ეხლა უკვე დაგემშვიდობებით. დროებით შემდეგ ვიდეომდე.